სამარხე ყველაზე მეტად ბავშვებს ეკუთვნით და ბევრი მათგანის საქციელი ზოგჯერ არამხოლოდ თანატოლებისთვის, არამედ უფროსებისთვისაც კი სამაგალითო გამხდარა. ასეთი საქციელი კი შეუმჩნეველი და დაუფასებელი არ დარჩება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრისთვის, რომელიც პროექტ 112-ის გმირის ჯილდოს გადასცემს მოზარდებს, რომლებმაც ყველაზე მძიმე და გადამწყვეტ წუთებში სხვა ადამიანების გადასარჩენად გადაუდებელი დახმარების ნომერზე დროულად დარეგეს. და პროექტის ფარგლებში ყოველ წელს ჯილდოვდება ყველა ის მოზარდი, რომელმაც მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა გამოიჩინა და კარგად იცის, თუ როგორ უნდა მოიქცეს გადაუდებელ შემთხვევებში. სწორედ ამიტომ გვერდებიან ახლა სტუდიაში მარიამ ბაქრაძე 12 წლის, ნიკოლოზ თანიაშვილი 11 წლის, ასევე ბექა ოქრომელიძე 14 წლის და ბარბარე რიჟამაძე 10 წლის და მათ ასევე ახლავთ სალომე გელუტაშვილი, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრ 112-ის კომუნიკაციების მენეჯერი. დილა მშვიდობისა. დილოცავთ დღევანდელ დღეს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთი საამაყო მოქალაქეები იზრდებით და თქვენ ძალიან დიდ მაგალითს აძლევთ სხვებსაც. და სანამ თქვენს ისტორიებს მოგვიყვებოდეთ, ახლა ჯერ პირველ რიგში გავიგოთ ამ პროექტის შესახებ, რათა მეტმა ადამიანმა ახალგაზრდამ ასევე იცოდეს ყველაფერი. მოგესალმებით პირველ რიგში ყველა ბავშვს მივულოცავ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს, განსაკუთრებით აი ჩვენ ბავშვებს, რომლებიც ახლა გვერდს გვიმშვენებენ და 112-ის გმირის წოდებით უნდა დაჯილდოვდნენ. ზურა თქვენ ფაქტიურად ამომწურავად თქვით, თუ რატო ვაჯილდოვებთ დღეს ამ ბავშვებს, თუმცა მე დავამატებდი იმას, რომ 2016 წლიდან ხორციელდება აღნიშნული პროექტი. ძალიან ხშირად არამიზნობრივი ზარის ავტორები იყვნენ ბავშვები და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ერთგვარი წახალისება გაგვეკეთებინა იმ ბავშვების, რომლებიც მიზნობრივად რეკავენ 112-ში, რომლებმაც ზუსტად იციან რა დროს უნდა დარეკონ, როგორ უნდა დარეკონ, როგორ უნდა მიაწოდონ ოპერატორს მისამართი და მათი ზარით არაერთი სიცოცხლე გადარჩენილა. თავარი არის ეს, რომ ამ ბავშვებმა არც იცოდნენ ამ პროექტის შესახებ, არც წახალისების შესახებ და არც ერთ ბავშვს ამის გამო, რა თქმა უნდა, არ დაურეკავს 112-ში. დარეკეს იმიტომ, რომ ზუსტად იმ მომენტში ზუსტად ეს იყო საჭირო და მოგვიყვებიან ახლა თავიანთი სიყოჩაღის ისტორიებს, ხო? კი ბატონო, მოდი დავიწყოთ, ესე იგი, მარიამით, ხო? მარიამ, აბა გვითხარი შენი ისტორია. მოგესალმებით ყველას და მოგესალმებით ყველა მაყურებლებს. გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს, ყველა ბავშვს ულოცავ. და მე 112-ში დავრეკე, რადგანაც ბებო გამეხდა თუდად, მას ჰქონდა გადატანილი გარდამავალი ინსულტი და ჰქონდა მაღალი წნევა, ჰქონდა სისუსტე და უჭირდა ლაპარაკი. შემეშინდა, რომ ისევე გარდამავალი ინსულტი არ ყოფილიყო. და გამოიძახე სასწრაფოდ გაიწიეთ პირველად. კი ბატონო, აი ხლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს ყველაფერი, დაფიქსირებულია. გისმენთ რა მისამართზე გასაჭიროება? გამარჯობა. სასწრაფოს გამოძახება მინდა, იმიტომ რომ ბებიაჩემი არის ცუდად. თბილისი. კორპუსია თუ კერძო სახლია? არა, კორპუსია, მეორე სადარბაზოა, მეშვიდე სართული. სადარბაზოს კოდი ხომ არა აქვს? არა, კოდი არ აქვს, უბრალოდ ლიფტი 10 წესიანი უნდა მოვიდეს. გადავეცი მისამართი სასწრაფოს. ამ ნომერზე შევძლებთ, რომ დაგიკავშირდეთ საჭიროებს შემთხვევაში. კი, ამ ნომერზე დარეკეთ. კაი, სახელი გვარი მითხარი თქვენი? მე მარია ბაქაძე ვარ, შვილიშვილი. დიახ, და წუხ პაციენტს? ესე სისუსტე აქვს რა და ცოტაც ლაპარაკი სულწირს. თავგულე ხვევა და ცოტა ხნის წინ გადაიტანა გარდამავალი ინსულტი. სადაა? ცოტა ესე ცუდად ხდება ხოლმე, მაგრამ ესე ცუდად კაცხანი არ გამხდარა. კარგით, მითხარით სახელი გვარი პაციენტის? ლიანა ხავთაძე. რამდენი წლის არის ქალბატონი ლიანა? ნუ 19-ის არის. კარგით, თქვენ რა ასაკისხართ? მე ვარ 12 წლის და ძედა ჩემ სახში რო არის, მაგ წო დავეწე მე. კარგი, მალე გადაცემული არის უკვე და დაელოდეთ. ხომ შეძლებთ სასწრაფოს რომ დახვდეთ გავუკოთ კარი? კი, ჩვენებათ მე უკვე გადავეცი და დაელოდეთ. მიღებულია. კარგი, დაგემშვიდობებ. ოჩახ მოკლედ, ოჩახ ასე ჩამოყალიბებულად ინფორმაციის გადაცემა თან აი ესე თუ რა ქვია საიტნოში და კრიტიკულ სიტუაციაში არის მართლა დასაფასებელი და ოჩახ ნერვიულობთ იმ დროს, ხო? ძალიან ძალიან არ მართლაც კი. ხო, და მალე მოვიდა სასტრაფოსე იგი, ხო? და მე იქვე და შეთითო დაეხმარა და აკვალიანე ყველა, ხო? ძალიან მაგარია მოკეთე სამბავი და დასაფასებელია. მოდი ახლა ჩვენ ნიკოლოზის აუდიო ზარიც მოვისმინოთ და მე უკვე ნიკოლოზ თხოვოთ წიროდენი კომენტარი ამაზე. 1-1 2 გისმენთ რა სამართლის ჭირობა და ხმარება. აგამარჯობა. გამარჯობა. მას აქვს სიცხე 38 და 5 2 წლის არის. ცუდაც არის. მითხარით მისამართი. ძიძა თანაც ეხლა. დიახ. შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ? რა თქმა უნდა, თბილისში ხართ? თუ რომელი მე რეგიონი? ნახი ჩა, კარგად
ვინ მე არ არის სხვა სახლში? ერთადერთი ძიძა. ტელეფონი მიეცით აბა, თუ შეძლებს რომ დამელაპარაკოს. ავერა, პანიკაშია. კარგით, მე დაგეხმარები. ის უნივერსიტეტთან ახლოს ვარ. ნომერი 6 ბინა. ნომერი 6. რომელი სადარბაზო? კარგი, ყურადღებით ხო იქნები ამ ნომერზე რომ დაგირეკოთ? დიახ, დიახ. თქვენი სახელი გვარი მითხარით? ჩემი სახელი და გვარი ნიკოლოზ თანიაშვილია. შენი ძმის სახელი გვარი შეგიძლიათ მითხრათ? დაცუჩა დავითი თანიაშვილი. ა 2 წლის არის, ხო? დიახ. გონზი არის ახლა თუ იცი? კარგით, არი ნერვიულო ნიკოლო, დაგეხმარებიან. კარგით. დაელოდოთ. ნიკოლოზ, რა ყოჩაღი ხარ რომ ადამიანი ძიძა, ზრდასრული ადამიანი მაინც ჩავარდა პანიკაში, რისთვისაც კი არ ვაკრიტიკებთ, იმიტომ რომ ადამიანები სხვადასხვაგვარად რეაგირებენ სტრესზე, მაგრამ თქვენ ხართ ძალიან ყოჩაღი რომ აი ამ სიტუაციაში ადეკით აკრიფეთ ნომერი ყველაფერი უთხარით, მოგუყევი გეტყობოდა ხმაზე რომ ნერვიულობდი სხვათა შორის. ხო. და მართლა ნერვიულობდი თუ იქ ხმაზე გეტყობოდა მართლა? ძალიან ნერვიულობდი. ხო, და მე მალე მოგვარდა ეს ამბავი. კი, მალე მოვიდა სასწრაფო ხო? მალე მოვიდა. აი რომ დაინახე რომ ძიძა იყო პანიკაში, რა ქენი იმ წუთას, აი რა იფიქრე? თუ ბევრი არც გიფიქრია ეგრევე ტელეფონსეცი. აუცებ ვიფიქრე რომ 112-ში უნდა დაამერიკა და ავიღე ტელეფონი, დავრეკე 112-ში და უთხარი ყველა. მე მაინტერესებს ეხა ეგეთი რაღაცა, ეს საიდან ისოდი რა ნომერზე უნდა დაგერეკა? ანუ სპეციალურად ხო არ მოგამზადა, ეს სკოლაში ხო არ გამზადებენ მაგისტვის? ან როგორ მოახერხე ესე სწრაფად კონცენტრაციის გაკეთება და მისამართი ესე ზუსტად უთხარი? ანუ ესეთი ამბისთვის შენ ზოგადად იყავი მზად თუ იმ წუთას კონცენტრაცია მოახერხე შენი თავის და ყველაფერი გაგახსენდა სწორედ? ზუსტად იმ წუთას მოახერხე კონცენტრაცია და დავრეკე 112-ში. და ეს 112 სკოლაში გასტავლეს, რომელიმე გაკვეთილზე მოქალაქეობაზე შეისწავლე თუ აი საიდან? თუ მშობლებმა გითხრეს რომ რაღაც თუ ისევ ერ იქნება 112-ში უნდა დარეკო, საიდან იცოდი ეს ნომერი? აა ეს ბაღიდან ვისწავლე და მე კიდევ მე დასაზოგადოებაში. აა მე დასაზოგადოება, ეს ძალიან მაგარი საგანია, ყველა ბავშვს უყვარს. კი ბატონო, კი ბატონო, და ძალიან სწორი არის ეს ამ საგნის არსებობა. ახლა ჩვენ უნდა მოვისმინოთ ბექა ოქრომელიძის კიდე აუდიო ზარი და მე მასაც ვთქვით კომენტარს. ერთი ორიგისმენ ჩამის ამარცა გასაჭიროებას დახმარება. უკაცრავად, კაცი არიან შეუძლოთ, ანუ ადამიანს არ ცვალები გახელილი, ხო და ანუ დია და ანუ რეაგირება არ აქვს და ჩვენ ეხლა ჩამის ამარცი რაიონი, რომელი რაიონია? რუსთავი ბალანჩუაძის ორი. დია. ბალანჩუაძის ქუჩაში ესე იგი, ხო? დია. დია. სადგური არის. ის როგორ რაღაც არის, აქ არის სარკინიგზო გზა. კარგი, მისამართი გადაცემულია, დამატებით კითხვებზე რომ იპასუხოთ, საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე შეძლებენ დარეკვას თქვენთან. დიახ, ვუპასუხე. ბექა ოქრომელიძე. თვალები აქვს გახელილი, მაგრამ არ გპასუხობთ, ანუ არა, რეაგირება არ აქვს. კარგი, რამდენი წლის იქნება დაახლოებით? 60, აი 67, 68. სისხლი ხომ არ მოსდის, ან რაიმე დაზიანებები ხომ არ აქვს? არა, აი ამას ხა ხარ გულეთ. აი ამას თქვა დაამძიმეთ ეხლა აი ამ წუთს. კი ბატონო, კარგი გადავეცი, დაელოდე. აი, საინტერესო აქ. ხო, პრაქტიკანტი ექიმი რომ ზუსტად ჩამოუყალიბებს რაღაცებს, ზუსტად ახალგაზრდა სტუდენტი რა. ბექა, უცხო ადამიანების მიმართ არ არის ხოლმე ემპათია ქუჩაში. მე ბევრჯერ მინახავს, რომ ადამიანი მაგალითად შეიძლება იყოს უგონო მდგომარეობაში, მაგრამ გამონელები ყურადღებას არ აქცევენ. აი, შე რატომ მიაქცია ყურადღება? აა, იმიტომ რომ ჯერ ერთი კაცი რომ დავინახე ესე უგონო, თარ შემეძლო ფიზიკურად რო იქ დამიტოვებინა ესე ბანაბარა. ძალიან შემეშინდა. აი იქ რო ჩემ მეგობარი არ ყოფილიყო, შეიძლება მეც თვითონ პანიკაში ჩავარდნილიყავ. მადლობა მეგობარს კიდე ძალიან. მადლობა გაბრიელ, მოგკითხო აქ ეს. გაბრიელ, განაჩენ. შენც მოგკითხოთ გაბრიელ. და რავი. ახლა რა მაინტერესებს? მარტო შენ იყავი ვინც დარეკეა? თუ სხვაც რეკავდა ვინმე? თუ შენ გაგაცნობ. მადლობა და ჩემ მეგობარი ვიყავ. იქ არავინ იყო იმ მომენტში ახლოს? არა, იქ თვითონ დადიოდე, მაგრამ არავინ არ მოდიოდა. აჰა. გადარჩა ხო ეს ადამიანი? დიახ, გადარჩა. პირველი დახმარება გაუწიეს და წაიყვანეს. ნეტა თუ იცის ვინ გადაარჩინა? ნეტა თუ იცის? ალბათ ახლა გაიგებს ყოველ შემთხვევაში. აი ახლა ეკრანიდან გაიგებს. კი ბატონო. და შენსაც მაინტერესებს, ყველაზე მაინტერესებს საერთოდ, ხო აი საიდან გაიგეთ ამ ნომრის შესახებ? ხო აი როგორ გაგახსენდათ, საიდან იცოდი? მე ვსწავლობდი მოქალაქეობას და ვსწავლობ აგრეთვე ძალიან კარგი დამრგებელი მყავს.
და ოჯახიდან რა თქმა უნდა მაგ ეს ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც სწორედ აი ეს ნომერი გასწავლა შენ. Და ახლა გადავიდეთ უკვე დაგვრჩა ბარბარეს, ხო? ბარბარე რიჟამაძის აუდიო ზარი მოვისმინოთ ახლა. 1-1-2 გისმენთ რა მისამართზე გასაჭიროებას დახმარება. კტანისის რაიონი ზემო ფონი ჭალაში გვინდა. კოდი ხომ არ აქვს სადარბაზო სანდლივს? არა, კოდი არ აქვს. ეს ზემო ფონი ჭალა არის, ხო? კი, ზემო ფონი. კარგი, რა დახმარება გჭირდებათ? ამალ ეზოში თამაშობდით და ხელი გაიჭრა და ძალიან ბევრი სიცხელი წამოვიდა. და სიცხეს ვერ უჩერებ. კი ბატონო, გადავეცით. მისამართი გითხოვთ დამატებით კითხვებზე მიპასუხოთ. საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე დაგიკავშირდეთ. დი, ახლა ნომერი სახელი გვარი? ბარბარე რიჟამაძე. მე რამდენი წლის ხართ? მე 10. კარგი, სახელი გვარი და ასაკიმით ხართ პაციენტის? ლუკა რიჟამაძე 8 წლის. კარგი, სახლში მარტო ხომ არ ხართ? არა, ბებო არის ჩვენთან ერთად და მამაც მოდის. კარგი, დაელოდეთ სასწრაფს. კარგი. ბარბარე, აბა მოგვიყევი ეს ამბავი. სისხლს ვერ უჩერებთო და როგორც ცადეთ სისხლის შეჩერება? პირველ რიგში მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს მაყურებელს და რაც შეეხება ჩვენ ამბავს, ეზოში ვთამაშობდით ჯერ. მე ჩემი ძმა და მისი მეგობარი მინაზე გაიჭრა ხელი და ანუ ძალიან ბევრი სისხლი მოსდიოდა და როგორც საერთოდ ჩვენ სისხლს ვერ უჩერებდით და მდებო როდესაც უხვევდა ხელს, ანუ არ უჩერდებოდა სისხლი და ჯერ დავრეკე მამასთან და მამამ როდესაც თქვა გზაში რომ როდესაც გავუცი შე, მე მეხვდი რომ სანამ მამა მოვიდო და ჯობდა რომ 11 წელს მიმემართა და დავრეკე, გადავეცი მისამართი, უთხარი რაც მოხდა და მე როდესაც მოვიდნენ გავუწიეს დახმარება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ყველას ქვეყარ სამაგალითო მოქალაქე. აში უნდა დაგიკრა აუცილებლად. ახლა უნდა დაგაჯილდოვოთ. აბა სალომე და გადავდოთ ახლა თქვენ. მოკეთ 112-ის სახელით. და ესე იგი, დავიწყოთ დაჯილდოება. 112-ის გმირის წოდება გადაეცემა მარიამ ბაქრაძეს. ბრავო. მარიამ. ბრავო. ესეც შენი მედალიანი, დამსახურებული ჯილდო ნიკოლოზ ხანიაშვილს გელოდები. ოჯახნიკო. შენი მადლობის სიგელი და ესეც შენი. მე ხო ამ ამბებს შეიძლება დავუბრუნო. აბა ბექა, ბექა ქრომელიძე, 112-ის გმირი, ბილოცავ ბექა მოდი. ბილოცავ, ძალიან ყოჩაღი ხარ, დიდი მადლობა. ბარბარე, ჩვენი მეოთხე გმირი. ესეც შენი დიპლომი. აბა ძალიან დიდი მადლობა. ბილოცავ ბავშვები, დიდი აღიარება. მაგრამ დაგჭირვებოდეთ 112-ის დახმარება, მაგრამ როცა დაგჭირდათ რომ მიმართეთ ძალიან მაგრები ხართ. გილოცავთ და წარმატებებს ვისურვებთ და უსაფრთხოებას.